შეიძლება სიტყვის თავისუფლების მანტის იმიჯით ადამიანებს შეუზღუდოს სიტყვის თავისუფლება. მე დარწმუნებული ვარ, რომ დღეს ძალიან ბევრი ჟურნალისტი, ძალიან ბევრი ადამიანს გააჩნია პროტესტი, მაგრამ რაღაცაკითხებისადმი, მაგრამ ისინი გამოთქვამენ, ესე რომ ვთქვათ, ფრთხილობენ, რომ ისინი არ გამოვიდნენ რაღაც უშოთ სიტყვის თავისუფლების შემზღუდველები. მე ვფიქრობ, რომ ყველა ადამიანმა თამამად, მიუხედავად ყველანაირი პროცესისა, უნდა დააფიქსიროს ის, რასაც ობიექტურად ფიქრობს თვითონ. მიუხედავად იმ გარემოების, რასაც დააყენებს დაუშვათ რუსტავიორის მენეჯმენტი, მიუხედავად იმისა, რასაც დააყენებს რუსტავიორის დაუშვათ ჟურნალისტური კორპუსი თუ ასე შემდეგ, ყველა ადამიანმა თამამად უნდა გამოთქვას პოზიცია, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ დღეს აი ეს თამამე ვერ არის თვითონ ჟურნალისტებშიც. მას რას გულისხმობ და გულისხმობ, აი მაგალითად, აი თქვენგან მინდა ესეთი რაღაც, რამდენად ობიექტური, თქვენ ჟურნალისტი ხართ ხო, რამდენად ობიექტურია შეფასება, რომ ერთადერთი სიტყვის დამოუკიდებლობის სივრცე და დამოუკიდებელი სიტყვის სივრცე იხურება საქართველოში. ეს თქვენთვის არ არის შეურაცხყოფელი? კი, კატეგორიული გახდება ჩემთვის იგივე იმედი ორი. ეს არ არის რუსთავი იმედის ჟურნალისტების შეურაცხყოფა? ამაზე რო პროტესტი გამოხატონ იმედის ჟურნალისტებმა, ეს რაღაც თვალსაზრისით შეიძლება ტრანსფორმირდეს როგორც სიტყვის თავისუფლების წინააღმდეგ მიმართული რაღაცა ქმედი. მე ვფიქრობ, რომ საზოგადოება იმ შემთხვევაში იქნება მხოლოდ ჯანსაღი, მე ჩავხსნათ აქედან სასამართლო პროცესი, მთავრობა, ხელ, ყველა ჩავხსნათ და იმ შემთხვევაში იქნება ძლიერი, თუ ჩვენ თამამად, მიუხედავად იმისა, რა სიტყვის მენეჯმენტი, რა სიტყვის ჟურნალისტები თუ ასე შემდეგ, თამამად დავფიქსირებთ, რას ფიქრობთ. ჩემი აზრით, დღეს ძალიან ბევრი ჟურნალისტი თამამად ვერ აფიქსირებს, იმიტომ რომ ესე რომ ვთქვათ, დამაზიანებელი ზედმეტი კოლეგიალობის, ასე ბჭყალებში ვთქვათ, რაღაცა. ეს არასწორად მიგაჩნიათ? რა? რომ ბევრი ჟურნალისტი თქვათ ვერ აფიქსირებს იმის გამო, რომ შეიძლება უნდა დააფიქსიროს ობიექტურად ის, რომ ცალსახად არ უნდა შეიზღუდოს სიტყვის თავისუფლება, მაგრამ ის, რომ ასეთი განცხადებები კეთება, არის ჩემთვის შეურაცხყოფელი. ამას შესაბამის ინტელექტი ჭირდება, განათლების დონე ჭირდება, რომ გამიჯნო ერთმანეთისგან და გაბედო სწორი პოზიციების დაფიქსება. მე ვფიქრობ, დღეს ძალიან ბევრი ადამიანი საქართველოში აფიქსირებს პოზიციას იმის გათვალისწინებით, თუ ვის რა რეაქცია შეიძლება ქონდეს. მე მაგალითად დღეს რასაც ვიტყვი, საერთოდ არ მაინტერესებს ვის რა რეაქცია იქნება. მე ვფიქრობ და ვსაუბრობ და ვლაპარაკობ იმას, რაც მიმაჩნია, რომ არის სწორი.